ახლი უკიდია ქაღალს და ქოლის სონიმსერ პოლიტიკა მებძვის და დამიჯერე გებძვის შესაბენ ხალხში და ვიმალავენ მტრელ მარი არასდროს იქნება თუ აქარ ხარ ცეცხლი უკიდია ქაღალს და ქოლის სონიმსერ პოლიტიკა მებძვის და დამიჯერე გებძვის შესაბენ ხალხში და ვიმალავენ მტრელ მარი არასდროს იქნება თუ აქარ ხარ მე ვერ მომიშალი ავიზნე და გახვდი მათი სამიზნე და სანამ ცოცხალი ვარ ისევ ავდექი და განიშნე თუ როგორ წეცავს ერთად მთავრობა და ბანკი შენ მოუსმინე სახლში რომ ცხოვრობ ქვეყანაში სადაც გამარჯვების დიდაქტორს კვლავ უწოდებენ დიქტატორს და ტრახში პერო გაყვინ წერალს ეძახიან დიდატორს თან ის ამ დროს უჩად კარგავს და არ უნდა იკადროს ამოიღოს ხმა რომ ხალხი დაემსგავს ან იკანდროს რა 25 წელი აქვს წველიან თან აქვთ არშია რომ აქ არავის სწურია დარცივა და არშია აქ პრობლემა ადგილში კი არა ძახლის თავშია ყველა ფურცელს დახევენ და ჩემ სიტყვას ვერ წაშლიან მე მიმაქვს მიმართვა იმათთან ზუსტად იმ ხალხთან ვისაც უნდა ყველაფერი მზარეული მიართვა მოიცადე არა მე ხომ არ ხო თავი იმართლო მარა აბა რა ქნა ძმაო ასეთია სიმართლე ჩვენ მივედით იქამდე რომ ძმობა დაყოს ჩიქამდე და სამოთხემდე სხვას კი რა ჩვენ თავსაც ვეღარ მივათრებთ მე ჩემი გითხარი და შენ თუ გინდა იცადე და გჯეროდეს რომ ხვალემ ზეც კი უკეთესად ინახლე უკიდია ქაღალს და ფოლის სონიმსერ პოლიტიკა მებძვის და დამიჯერე გებძვის შესაბენ ხალხში და ვიმალავენ მტრელ მარი არასდროს იქნება თუ აქარ ხარ ცეცხლი უკიდია ქაღალს და ფოლის სონიმსერ პოლიტიკა მებძვის და დამიჯერე გებძვის შესაბენ ხალხში და ვიმალავენ მტრელ მარი არასდროს იქნება თუ აქარ ხარ დღეს ანკესი და მეშანკე და დაბატი ფიუჩერს რეკონემს არ შეუწყო და მეზე კრიტიკას და პოლიც სულს მოიგონებს საქმე თიმაში გადაგებს ოლიგარქს რესურს მთელი მთავრობა ცინის ფია და ბღუჭი თითულის ფულს არ დაჯერდა ამ სიტყვებს აქტილი ენა მჭებლობა რომ ქვეყანაში დღესაც ისევ მეფობს უმუშევრობა სტუდენტს ის ფული არ აქვს და აჩარიმებს მერია პორის კურდე კი არა და საჭარი მერია ნედავა გაცოც ხდებოდეს დღეს ლავრენტი ბერია და დახურიდოდეს ყველას თვით ვინ სტალინის მტერია ამდეს სულელეს ვის მე შოუებში მღერიან ვის მე და ვერ ვიჭერებ ნუ თუ ეს ქართველია აქ ბოსობას გონია რომ რეპში პიონერია და გონია თამ დუდუცებს რომ ქართველი სტერია კანონი ერია და ეს არა კანონი ერია არა და ზუსტად ვიცი რომ პოლიციელი მტერია ჩემი ქვეყანა და ხია ახია თქვას უკან ხალხია მათ შიათ ხომ არა მოქეკავ ნაგავს მიზანი მხოლოდ ბალანსების და ტოიოტას მართვა ხვალი არის ისევ ხაზზე შენც მიიღე მოკლე ჩართვა და არტყვა და უბრუნდები ისევ ისევ ზევით ქვეყანა ვერ აშენდება მარტო ვარდის ქნევით ოცნების კოშკებს და ქვირდენ არსად არ აშენდა მაგრამ ამას ვერ უყურებს მარტო ქართლის დედა ცეცხლი უკიდია ქაღალს და ფოლის სონიმსერ პოლიტიკა მებძვის და დამიჯერე გებძვის შესაბენ ხალხში და ვიმალავენ მტრელ მარი არასდროს იქნება თუ აქარ ხარ ცეცხლი უკიდია ქაღალს და ფოლის სონიმსერ პოლიტიკა მებძვის და დამიჯერე გებძვის შესაბენ ხალხში და ვიმალავენ მტრელ მარი არასდროს იქნება თუ აქარ ხარ დღეს